ჩვენთვის როგორც ფეხით მოსიარულისთვის პრობლემატურია მოუწესრიგებელი გზები და კანალიზაციის სისტემები ქუჩაში. რადგან წმიან ამინჩი ხშირ შემთხვევაში არის გუბეები, რომლებიც პრობლემას უქმნის ჩვენს გადაადგილებას. არქიტექტურულად არ არის გამართული ქალაქი, ერთმანეთთან შეუთავსებლად არის ძველი და ახალი არქიტექტურული ძეგლები. ამ პრობლემების მისახედად საჭიროა, რომ შეიქმნეს გარკვეული სტანდარტები უბნების მიხედვით, სად რა სახის შენობები უნდა აშენდეს, ამ სასწავლიანი და როგორი მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს იგი.